მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ფსიქოლოგი ვახტანგ ჯაფარიძე და ამ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ უშველოთ საკუთარ თავს, როგორ შეიძლება დავიხმაროთ ფსიქოლოგია იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს ემოციურად დაძაბული სიტუაცია ოჯახში. შესაბამისად, სანამ მოგიყვებით ამაზე, შეგიძლიათ გამოიწეროთ ხოჭორს ჩემი გვერდი, გააზიაროთ ეს ვიდეო, გაუზიაროთ ყველას, ვისაც ანალოგიური პრობლემა აწუხებს, რომ მათი ცხოვრებაც გაუმჯობესდეს, ხო? აქ უნდა გავიგოთ ერთი რაღაც, რომ ერთად თანაცხოვრების პროცესში, ხო, სხვა სიტუაციები ხდება, კაი სიტუაციები ხდება, ცუდი სიტუაციები ხდება, სტრესები, უსიამოვნებები და ასე შემდეგ. და ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ჩვენი ტვინი სწავლობს პოზიტიურ რეაქციებთან ერთად ახლობელ ადამიანებზე ნეგატიურ რეაქციებსაც, ხო? თავიდან იწყება როგორ, მაგალითად, რო ჭამს ადამიანი, მერე არ ალაგებს თავის თეებს, ხო? ან მაგალითად სხვა რაღაცას აკეთებს. რაღაცა ერთი ან ორი ან სამი წვრილმანი იწვევს შენში მცირე გაღიზიანებას, ხო? მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ პოზიტიური რეაქცია უფრო ძლიერი გაქვს, ასე ვთქვათ, ეს პატარ-პატარა ნეგატიური რაღაცეები შენზე მაინდა-მაინც ვერ მოქმედებს, ხო და ხასიათს ვერ გიფუჭებს. შესაბამისად, დროთა განმავლობაში, როდესაც ეს გროვდება და რას გვიჩვენებს მაგალითად ოჯახების, თქვათ, ნგრევის, ხო, განქორწინების სტატისტიკა, რომ პირველი ტალღა განქორწინებების თუ არის მესამე, მეოთხე წელი დაქორწინების შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანებმა ვერ შექმნეს თანაცხოვრების წესები, ხო, ვერ მოილაპარაკებს როლების განაწილების შესახებ. მეორე ტალღა ეს არის 8-10 წლის შემდეგ, როდესაც უბრალოდ აქ აქვს ამოსული ეს ყოფითი პრობლემები და ასე ვთქვათ, მობეს და დაიღალნენ უბრალოდ ადამიანები. შემდეგ რა ხდება, როდესაც გროვდება ეს პატარ-პატარა წვრილმანი რაღაცეები, შემდეგ ასე ვთქვათ, ჩვენი ტვინი აკეთებს განზოგადებას და მთლიანად ადამიანის მიმართ გიჩნდება გაღიზიანების რეაქცია, ან წყენის რეაქცია, მოკლედ ნეგატიური რეაქცია გიჩნდება, არა რაღაცა წვრილმანი რაღაცეების მიმართ, არამედ იცი რომ სახში უნდა მოვიდეს, ხო, ოჯახის წევრი, ახლობელი, ახლო ადამიანია, გიყვარს, მაგრამ რომ იცი რომ უნდა მოვიდეს სახში, უკვე იძაბები, უკვე სულად ხდები, ხო? ანუ მთლიანად ადამიანზე ხდება, ასე ვთქვათ, ამ გაღიზიანების გაშლა. ხო და დღეს მინდა გასწავლოთ, როგორ მოვიქცეთ ამ შემთხვევაში, ხო? რომ აღვადგინოთ ნორმალური ურთიერთობები და არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ცოლ-ქმარს შორის ურთიერთობა, ეს არის მშობელსა და შვილს შორის ურთიერთობა, ეს არის და-ძმებს შორის ურთიერთობა, არანაირი განსხვავება არ არის ამ შემთხვევაში. პირველი რა უნდა გავიაზროთ, ცით? ავიღოთ, ასე ვთქვათ, ფურცელი და პასტა და ჩამოვწეროთ კონკრეტულად, რა მომენტები იწვევს გაღიზიანებას ჩემში, ხო? ამ ახლობელი ადამიანის ქცევაში. შეიძლება რაღაც უცნაური და ბევრი წვრილმანი ნიუანსი აღმოაჩინოთ, მაგრამ მაინც. და შემდეგ ამ სიიდან აღმოაჩინეთ ეს, ასე ვთქვათ, ამოირჩიეთ ერთი რაღაცა ისეთი გამაღიზიანებელი ნიუანსი, რაც იწვევს თქვენში ყველაზე დიდ გაღიზიანებას. ხო, მაგალითად, ამ ასე ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარე სტრესების შედეგად ადამიანის ხმაზე გაქვს უკვე ნეგატიური რეაქცია, ხო? ან სხვა რაღაცეებზე, ან რაღაცა შესახედაობაზე, ან მის ნივთებზე, ან იმაზე, რასაც აკეთებს, ან იმაზე, რასაც ამბობს, კონკრეტულ სიტყვებზე, კონკრეტულ თემაზე რო იწყებს საუბარს, არ აქვს მნიშვნელობა, ამოირჩიეთ, მოკლედ რაღაცა ისეთი უსიამოვნო გამაღიზიანებელი მომენტი. და რას მიაქციეთ ყურადღება? ამ გამაღიზიანებელ ნიუანსზე, რაღაცა დეტალზე რო ფიქრობთ, ხო, ადამიანის ქცევაში ან საუბარში, სხეულში სად გრძნობთ ამ გაღიზიანებას? შეიძლება მთელ სხეულში გრძნობთ, ხო, გაკანკალებთ, ან გაციებთ, ან გაცხელებთ, ან ითრკუნებით, ან პირიქით სისუსტის შეგრძნება გეუფლებათ ძალიან უსიამოვნო, ან შეიძლება რაღაცა ლოკალურად იყოს რაღაც ერთ ადგილას. შემდეგ რას ვაკეთებ? დავაკვირდეთ ამ შეგრძნებას, უშუალოდ ჩვენს ნეგატიურ რეაქციას სხეულში ამ ადამიანის ქცევაზე, ან მეტყველებაზე, ან შესახედაობაზე. და შემდეგ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ვადებთ ესე ხელებს ერთმანეთს, ხელის გულებს. თითები ამ შემთხვევაში არ გვირდება, ხელის გულები. და ვიწყებთ ესეთ რბილ მოძრაობებს, ხო, რომ დაზელას კი არ გავდეს, უფრო მოფერებას რო გავდეს. ვაკეთებთ ესეთ მოძრაობებს, ხუჭავთ თვალს,
და დავფიქრდით აი ამ ჩვენს უსიამოვნო რეაქციაზე რამდენიმე წამი 0-დან 10-მდე შევაფასეთ, რამდენად ძლიერია ეს რეაქცია, 10 ძალიან ცუდად ხვდები, 0 საერთოდ არ მაღელვებს და ამის შემდეგ, როგორც კი ეს გაიაზრეთ, დაიწყეთ ფიქრი რაღაცა ისეთ რაღაცაზე, რის იკეთებაც გიყვართ. მაგალითად, მომწონს საღამოობით სეირნობა ქალაქში, ხო, ან ხატვა, ან გიტარაზე დაკვრა, ან სპორტი. დაიწყეთ ასეთ რაღაცებზე ფიქრი, რაც რის იკეთებაც გიყვართ ერთ სიტყვით, სადღაც 7-8-10 წუთი. ეს არის ის დრო, რა დროშიც, ასე ვთქვათ, ჩვენი ტვინის გადაპროგრამება ხდება ნეირონულ დონეზე. აი 7 წუთის განმავლობაში მინიმუმ ვაკეთოთ აი ესეთი ხელის მოძრაობები და ვიფიქროთ, აი ბუკვალურად წარმოვიდგინოთ, ხო, მაგალითად მომწონს აი სამსახურიდან მოვდივარ ხოლმე სახში ფეხით და როცა არის კაი ამინდი და ეს სიამოვნებს. აი ბუკვალურად წარმოვიდგინოთ როგორ მოდიხარ, აი ერთი ქუჩა გამოიარე, მეორე ქუჩა გამოიარე, ნაცნობი სახლები, რაღაცა. მოკლედ, რაც შეიძლება დეტალურად, რეალურად აი წარმოსახვაში გამოვიაროთ, გავაკეთოთ მთელი ეს აქტივობები. და ამ დროს აი ეს ხელის მოძრაობას არ წვეთ. რო გავა სადღაც 7-10 წუთი, შეგიძლიათ ტაიმერიც კი დააყენოთ. ამის შემდეგ გააჩერეთ ხელის მოძრაობა და კიდევ ერთხელ გაიხსენეთ აი ის რაღაცა ქცევის ნიუანსი, ხო? თქვენი ახლობელი ადამიანის ან ქცევა რაღაცა, ან სიტყვა მეტყველება, ან მისი რაღაცა შესახედაობა. ასე ვთქვათ, რაც იწვევდა თქვენს სხეულში ამ ნეგატიურ რეაქციას, დახუჭეთ თვალი, გაიხსენეთ, აი კარგად კონცენტრირდით იმ რაღაცაზე, იმ ნეგატიურ მომენტზე და მიაქციეთ ყურადღება, რამდენად უფრო განელდა, რამდენად მოგეშვათ, ასე ვთქვათ. სავარაუდოდ შეამჩნევთ, რომ ისეთი ძლიერი არ არის ეს ნეგატიური რეაქცია. თუ 10 ბალიანი სისტემით, ასე ვთქვათ, აი მაგალითად იყო 10-იანზე, ძალიან ცუდად გხდიდათ თქვენი ახლობელი ადამიანის რაღაცა ქცევა, ან სიტყვა, ან ფრაზა, ან კიდე რაღაც. და ჩამოვიდა, მაგალითად 6-იანზე, 5-იანზე, ეს ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ გაამეორეთ პროცესი. ასე ვთქვათ, კიდევ ერთი 7 წუთიანი ციკლი გააკეთეთ და იფიქრეთ რაღაცა სასიამოვნო აქტივობაზე. შესაძლოა 2-3-ჯერ დაგჭირდეთ ესეთი ასე ვთქვათ, საوارჯიშოს გაკეთება, მაგრამ ეს იშვიათად ხდება ხოლმე. როგორც წესი, პირველივე ჯერზე ჩამოდის 4-იანზე, ან უფრო ქვემოთ. აი 4-იანამდე თუ ჩამოვიდა, ან უფრო ქვემოთ თუ ჩავიდა, ეს ნიშნავს, რომ დანარჩენს თქვენი ტვინი თვითონ მოერევა. ამის შემდეგ გაიხსენეთ აი ამ თქვენ ახლობელ ადამიანთან დაკავშირებული რაღაცა სასიამოვნო მომენტი. მაგალითად, თუ ეს არის მეუღლე, გაიხსენეთ მომენტი, როდესაც აი ყველაზე ისეთი შეყვარებულობის პიკი ქონდათ. თუ ეს არის და ან ძმა, გაიხსენეთ რამე სასიამოვნო მომენტი თქვენი ურთიერთობიდან, ხო? თუ ეს არის შვილი, გაიხსენეთ ის მომენტი სამშობიაროდან რო გამოიყვანეთ და თქვაზე რო არ იყავით ბედნიერებისკენ, ხო? აი რაღაცა ისეთი ნიუანსი, რაც აუცილებლად არის ახლობელ ადამიანებს შორის. შემდეგ დავადოთ აი ეს ხელები ერთმანეთს, დავხუჭოთ თვალი და აი კარგად კონცენტრირდეთ იმ პოზიტიურ მომენტზე თუ მოვლენაზე. დაახლოებით 2-3 წუთი, სანამ იგრძნობთ, რომ სხეულში ეს პოზიტიური რეაქცია გაიშალა, გაგახსენდათ, იმიტომ რომ არ არის საკმარისი მხოლოდ აი აქ გვახსოვდეს, ხო? რომ რაღაცა პოზიტიური ხდებოდა ჩვენ შორის. ასევე აუცილებელია, რომ სხეულშიც გავაღვიძოთ ეს ემოცია, იმიტომ რომ ემოცია სად გრძნობ? სხეულში გრძნობ, ხო? რაღაც 3 მეტრის მანძილზე ხო არ გნობ მეზობლის ლოჯში სადღაც შენ ემოციებს. გრძნობ აგერ სხეულში. შესაბამისად, აი ესეთი მარტივი მიდგომით შეგიძლიათ დაუაროთ მთელ თქვენს სიას და ნელ-ნელა დღეს ერთი ხვალ მეორეზე მესამე აი ეს თქვენი გაღიზიანების რეაქციები, ასე თქვენი ახლობელი საყვარელი ადამიანის ქცევაზე, სიტყვებზე, შესახედაობაზე, კიდე რაღაცაზე, აი ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ჩახსნათ მთელი ეს ნეგატიური ემოციური კვანძები და ცოტა ხანში აღმოაჩენთ, რომ საერთოდ აღარ გაქვთ რეაქცია ცუდ რაღაცეებზე და პირიქით კარგ რაღაცეებზე ფიქრობთ ამ ადამიანთან ურთიერთობაში, შესაბამისად, როდესაც თქვენ მის მიმართ გაღიზიანების რეაქცია აღარ გაქვთ, მაშიც იღვიძებს პოზიტიური რეაქცია თქვენს მიმართ, იმიტომ რომ თქვენ ხართ სისტემა ურთიერთობის, ხო, განსაკუთრებით თუ ოჯახზეა საუბარი, თქვენ იცვლებით, ისიც იცვლება. თქვენგან მიმავალი სიგნალი გამოიცვალა, მაგალითად გაღიზიანებიდან კომფორტზე შეიცვალა, იქიდანაც სულ სხვა რაღაცა წამოვა. ეს აღარ დაიცავს თავს, პირიქით გაიხსნება, შეიძლება გულიც გადაგიშალოს და გითხრათ, რომ თურმე რაღაცა აწუხებს და იმიტოა ესეთი. და ასე შემდეგ. მოკლედ ესეთი მარტივი
რაღაცა. შეკითხვას გავცემ პასუხს თქვენის ნებართვით. ეს ყველამ შეიძლება გააკეთოს თუ არა? კი ბატონო, ფსიქიატრიულში თუ არ დგახართ აღრიცხვაზე და ფსიქოზი თუ არ გჭირთ, შიზოფრენია და შემდეგ შეგიძლიათ გააკეთოთ. კეთილი და პატიოსანი. აბა გისურვებთ ბედნიერებას თქვენს ახლობელ ადამიანებთან ურთიერთობაში, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, გაუზიარეთ ეს ვიდეო ყველას, ვისაც ანალოგიური პრობლემები აწუხებს, სხვა შორის არა მარტო ოჯახში, ხო? შეიძლება სამსახურში ყავს კოლეგა, რომელიც გაღიზიანებს, ხო? ან უფროსი ყავს, რომელიც ან პირიქით ქვეშევრდომი ყავს ვიღაცა, ვინც გაღიზიანებს. არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ ადამიანთან არსებული შინაგანი ნეგატიური რეაქცია, ესე შეგიძლიათ ჩახსნათ. და რატო ამის გაკეთება ძალიან სასარგებლოა, იმიტომ რომ ნეგატიური ემოციური რეაქცია გიშლის ნორმალურ აზროვნებას. გიშლის მაგალითად დაინახო, რომ ამ ადამიანში აი ამ სუსტი მხარეების და რაღაცა სიცუძეების გარდა არსებობს ძალიან ბევრი პოზიტიური მხარე, რასაც შეიძლება დავეყრდნოთ მასთან ურთიერთობაში, ხო? ვისთან ურთიერთობა მოგწონს ყველაზე ძალიან? ვის ჩვენში ხედავს საუკეთესოს? ვისაც უხარია ჩვენი დანახვა, ხო? იქ პირიქით უფრო მოტივირებული ვხდებით, უფრო მეტი გვინდა ამ ადამიანისთვის გავაკეთოთ ზოგადად. ხო, და შესაბამისად, აღარ მახსოვს ვინ თქვა, თუ იგავი იყო ასეთი, რომ ძლიერი ჯერ ქარმაცადა რომ ადამიანისთვის გაეხადა ტანსაცმელი მოკლედ და რაც უფრო ძლიერად უბერავდა ეს ქარი, უფრო მაგრად ეჭირა ამ ადამიანს თავისი პლაში და ეს უფრო ჩაკეტილი იყო და მზემ რო გამოანათა, მოკლედ გაათბო ეს ადამიანი და მან თავისით გაიხადა ეს ტანსაცმელი. ადამიანებთან ურთიერთობაშიც ანალოგიურად შეგვიძლია მოვიქცეთ და აი ჩავხსნათ ეს ნეგატიური კვანძები და პოზიტიური ემოციები გავიხსენოთ, სხეულს გავახსენოთ, როგორ ვცნობდით ამას. აბა, გისურვებთ კეთილდღეობას, ბედნიერებას და ხო, გაგახსენებთ, რომ 23-ში ვიწყებთ switch pattern-ის ტრენინგს, ვისაც გაინტერესებთ მონაწილეობა ამ ტრენინგში, სადაც ვისწავლით საკუთარი ხასიათის და პიროვნული მხარეების სწრაფად რედაქტირებას, ასევე იმას თუ როგორ დავეხმაროთ სხვა ადამიანებს საკუთარი თავის და შესაბამისად საკუთარი ცხოვრების ცვლილებაში ძალიან სწრაფად და ძალიან მდგრადი შედეგებით. გელოდებით ტრენინგზე, ბმულს, საიდანაც შეგიძლიათ დაწვრილებით გაეცნოთ პროგრამას და პირობებს. ჩავწერ აი ამ ვიდეოსთან, ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში. აბა მომავალ შეხვედრამდე.